მივესალმები ჩემს გამომწერებს, სრულიად ქართულ საზოგადოებას და თავს ვალდებულად ვთვლიდი და ძალიან მიჭირდა რა ეს რამოდენიმე საათი რა, რაც ეს ინტერვიუ ეგრეთ წოდებულ ჟურნალისტ ნოდარ მელაძესთან გედედეს ყოფილი თანამშრომელი რო დაირქვა, ირაკლი შაიშმელაშვილი მაგასთან გაკეთდა, სანამ აი ამ ვიდეო ბლოგთან მივიდოდი რა, მოვემზადებოდი და დავჯდებოდი, ძალიან მიჭირდა ეს დრო, იმიტომ რომ ჩემ თვალწინ გაიარა აბსოლუტურად ყველაფერმა, რაც ამ ეგრეთ წოდებული 20 წელიწად ნამსახურები ჯარისკაცის და უმაღლესი სამხედრო პირის თემა შეეხებოდა. პირდაპირ პიროვნული თემით რო არ დავიწყო, გეტყვით, რომ აშკარად იქნა გაკეთებული სახელმწიფო დონის ღალატი. და ღალატი მოიცავს რას, იცით? როდესაც სახელმწიფოებრივ ინფორმაციას შენ გააჟღერებ და მით უმეტეს მასობრივი საშუალებებით გადასცემ ამას ყველაფერს შენს მოწინააღმდეგეს, ხო? რაც შენ სახელმწიფო მოგანდო და გაქვს იმის ვალდებულება შეინახო ფარულად. ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული, ბატონებო. ამას მე არ ვლაპარაკობ ჩვეულებრივ რიგითი პირი, რომელმაც არ იცის რას ლაპარაკობს. მე ვარ თადარიგში მყოფი ოფიცერი. ჩემზე იყო სახელმწიფოს მიერ მონდომილი საიდუმლო, რომელიც იყო ნომერი 2 დაშვების, მე ამ დაშვებას ვატარებდი და მე ვმსახურობდი საქართველოს შეიარაღებული ძალების საავიაციო დანაყოფში, ვაკვირდებოდი საჰაერო სივრცეს და იქ რაც ხდებოდა, ეს იყო ჩემი და სახელმწიფოს უშუალო საქმე და სხვისი არავისი. ნოდარ მელაძის ეთერში ჩვენ ვუყურეთ გაბრაზებული ნაძირლის, მე სხვა სიტყვები უბრალოდ არ მინდა გამოვიყენო აქ რა, სანამდე არ ჩამოვაყალიბებ აზრს რაში მდგომარეობს ღალატის არსი რა, აი ამ ქმედების. როდესაც სამხედრო პირი იქნება ეს პოლიციური ძალების დაქვემდებარებაში მყოფი პირი თუ ვინც არ უნდა იყოს ეს, გამოდის და ამბობს ასეთ რაღაცას. ჩვენ გვაქვს იმის საშუალება, სადაზვერვო საშუალებებზეა თან ლაპარაკი, ეს არ არის რაღაცა შემთხვევითი საშუალებები, ვიღაცამ ვიღაცას ტელეფონით სურათი გადაუღო. და ამბობს, რომ ჩვენ გვაქვს იმის საშუალებები, რომ მოწინააღმდეგეს დავაკვირდეთ ფართო მასშტაბით, მაგრამ და მოგვიმზადა ეს ჩვენმა სტრატეგიულმა პარტნიორმა გათვლები, მაგრამ ქართულ ოცნებას არ აწყობს რუსეთზე დაკვირვება. აი ეს უკვე არის ღალატი. თან იცით რა არის? აი ამ ყველაფრის მოტივად იმას რო ამბობ, რომ პატრიოტი ხარ და პოლიტიკურ ხელმძღვანელობას ახოცავ ხელს, როცა 20 წლის განმავლობაში შენ ზიხარ, ხელფას იღებ 20 წლის თუ არა 12 წლის განმავლობაში, რაც ქართული ოცნებაა. და ამას ყველაფერს იტან და ლაპარაკობ მაშინ როცა დაგჭირდა. ეს კიდე ამას შეფასებას ვერ მივცემ, იმიტომ იმ დონის ნაძირალა უნდა იყო და იმ დონის მიკერძოებული ტიპი, რომ სახელმწიფო საიდუმლოება მხოლოდ მაშინ გაამხილო, როდესაც შენ ეს გჭირდება რა. მაგრამ რა იცი, მოდი ესეც უკან მოვიტოვოთ რა. ჩვენს ქვეყანას მოწინააღმდეგე მარტო რუსეთი არ ყავს. ჩვენი ქვეყნის მიმართ ინტერესი გააჩნია როგორც აზერბაიჯანს, ისე თურქეთს, ისე სომხეთს. დემარკირებული საზღვრები თითქმის არსად არ არის თურქეთის გარდა, გესმით? და აბსოლუტურად ყველა ქვეყანას, ჩვენ მეზობელ ქვეყანას აქვს ჩვენზე ძლიერი სამხედრო პოტენციალი. და ესე იგი ფაქტიურად ამ ნაძირალამ პირდაპირ ეთერში მიაწოდა ინფორმაცია ღია წყაროებით, რომ საქართველოს ყავს ეს დანაყოფი, არის ეს ამერიკული ტექნიკა, არის გათვლა და პირადი შემადგენლობა, რომელსაც შეუძლია საზღვრის მიმდებარე ტერიტორიებში კი არა, მოწინააღმდეგის სიღრმეებში აწარმოოს ღრმა ვიდეო გამოსახულებით დაკვირვება და ნუ აი რო იცოდეთ ეს არის. აი ეს იყო ის, რაც შაიშმელაშვილმა გააკეთა. მე არ მაქვს არანაირი ილუზია იმისი, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება ადგება და აღძრავს სისხლის სამართლის საქმეს სამხედრო საიდუმლო ინფორმაციის გასაჯაროვებისთვის, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ რას ეხება თემა, ქართულ ოცნებას იმის კაცობა და იმის ადამიანობა და იმის პატრიოტიზმი არ კმარა, რომ ვინმეს სამშობლოს ღალატისთვის მართლა წაუყენოს ბრალი. ახლა რაც შეეხება შაიშმელაშვილს, რა შეიძლება ვინმემ გაწყენიოს, შეიძლება ვინმემ გცემოს, შეიძლება ვინმემ გაგლახოს, შეიძლება ვინმემ შენი სიცოცხლეც კი მოსპოს ან შენი ოჯახის წევრების, მაგრამ როდესაც შენ სამშობლოს ეხება საქმე, როდესაც შენი სამშობლოს ინტერესი არის. როგორ შეიძლება ის საკუთარ თავზე ზევით დააყენო და ილაპარაკო ისეთი რაღაცა მტრის გულის გასახარად, რომ შენ მშრალად გამოჩნდ. ჯერ როგორ უნდა გამოჩნდე მშრალად, როცა 22 წელიწადი სისტემაში ხარ. მე ვინც პატიოსანი და ვაჟკაცი კაცი ვიყო, იყო იმ ჯარიდან და იმ პოლიციიდან, მით უმეტეს გამოყრილი მეგულება იქედან უკვე დიდი ხანია. ეს პატარა ბიჭებზე არა მაქვს ლაპარაკი, იქ რო შემსრულებლად მიიყვანეს. ეხლა რა არის, იცით? სანამდე სხვა დეტალიკაზე გადავიდოდე, თითოეულმა თქვენგანმა მინდა იცოდეს, რომ შაიშმელაშვილი არის სერიოზული დონის ნაძირალა. მე მას ვიცნობ პირადად, გესმით? და ის არის ერთ-ერთი შემსრულებელი პირი ჩემი პოლიტიკური დემის. მე ამ წუთას წარმოგიდგენთ თქვენ საბუთებს, მე აქ ხელცარიელი არ დავჯექი ამ ეთერში და ნელ-ნელა ვინც გაყვება ამ ეთერს მიხვდება რა ვისთანაც აქვს საქმე, მაგრამ ირაკლი შაიშმელაშვილი არ არის ქართველი. ამას იმიტომ არ ვამბობ, რომ მე სხვა ერების მიმართ ზიზღი მაქვს, მაგრამ თქვენ რო იცოდეთ ღალატი ვისგან გაკეთდა, უნდა იცოდეთ ღალატი ვისგან გაკეთდა, მაგრამ ახლა ამას იმიტომ არ ვიტყვი, რომ ეს ღალატი რო გაკეთდა, მისი ტომობრივი კუთვნილების ან მისი რასობრივი კუთვნილების მიმართ მაქვს პრეტენზია. არა, უბრალოდ ის ქართველი არ არის, ის არის ურია, მაგრამ ისეთი ურია არა და ისეთი ებრაელი, რომელიც ქართველებს 26 საუკუნე ყავდა შეფარებული და ძმებივით ვჭამდით პურს, არა, ისეთი ებრაელი არა, ესაა იუდას ჯიშის ურია და ამ იუდას ჯიშის ურიამ ეგრეთ წოდებულ ნოდარ მელაძის გადაცემაში სერიოზული დარტყმა მიაყენა საქართველოს მართლმადიდებლურ ეკლესიას. არავის არ იგონოს რა, მე აქედან რომ კორუმპირებულ ანდრია ჯაღმაიძეს ვიცავ, ან იმ ციანიდის საპატრიარქოს ვიცავ, რომელიც იქ ჩაბუდებულები ჭამენ ფულს და ამამაძღლებენ სიტუაციას და ეკლესიები გადააქციეს ხურჯინებად არა. უბრალოდ არსებობს საქართველოში ანდრია ჯაღმაიძეზე მაღლა, ციანიდის კლანზე მაღლა და საპატრიარქოში გარყვნილ ნაძირლებზე მაღლა მყოფი იდეალი, ეს არის ქართული სარწმუნოება, გესმით? დგას ამ ეთერში და იძახის რას, იცით? ანდრია ჯაღმაიძეო აწარმოებდაო ძალადობრივი ჯგუფის მიდევნებასო და ეს ყველაფერიო შინაგან საქმეთა სამინისტრომ იცოდა და ინსტრუქტირებული ვიყავითო და რადგან ეს ასე იყო, ჩვენი ჩართვაო ამიტომ არ მოხდაო იმ კონკრეტულ ამბავშიო, გესმით? აი ხა ყველამ იცის, რომ ანდრია ჯაღმაიძეს მივიჩნევ დაუძინებელ მტრად. მაგრამ გამოხვიდე, თუნდაც მტერი იყოს რა ნებისმიერ ბრძოლაში შენი და დააბრალო სიცრუე, ჯერ რა დონის არაკაცი უნდა იყო. და მერე მეორე ჩემი მხრიდან მე არ მეპატიება ამას, რომ პროფესიონალური თვალით არ შევხედო, გესმით? ეს იყო ჩვეულებრივი იუდას წიხლი ქრისტეს მიმართ, ოღონდ 21 საუკუნის შემდეგ რა. ამან ანდრია ჯაღმაიძეს კი არ დაარტყა, ამან დაარტყა ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას, ამ იუდამ. ამ დაიწყებენ ეხლა ზოგი კახელია ის არის, კახელი კი არა, ჩვეულებრივი იუდა ამის დედა შევეცი. და ამის მტკიცებულებებიც გამაჩნია, იმას ამ კაცს არა აქვს მართლმადიდებლური რელიგია. ეს არ არის მართლმადიდებელი ქრისტიანი. ეს არის იუდაიზმის მიმდევარი და ღმერთმა, მე ბევრი მეგობარი მყავს ებრაელი, ღმერთმა გაუმარჯოთ, ვენაცვალე ჯიგარში და სულში, მაგრამ აბა წაეთრიოს იქ ისრაელში ეს დაბიჭვარი შაიშმელაშვილი და გააკეთოს ისეთი ღალატი ისრაელის სახელმწიფოს მიმართ, როგორც გააკეთა საქართველოს სახელმწიფოს მიმართ გუშინ, და გააკეთოს ისეთი ღალატი, როგორც ქართული ჯარის მიმართ გააკეთა და სად აღმოჩნდება და სად ამოყოფს თავს, მაგას დავინახავთ ყველა. აი ესეთი რაღაცა მინდა ვთქვა. ამიტომ მნიშვნელობა არა აქვს საქართველოში სხვადასხვა ჯიშის და რასის ადამიანები არიან, მაგრამ გაცილებით მეტი პატრიოტები ვიდრე ქართველებმა. ეს ნაბოზვარი კონკრეტულ შემთხვევაში ქართველი არ არის, რო იცოდეთ რა. ეხლა მე დეტალურად გავუყვები იმ ფაქტს, ეს იყო ჩვეულებრივ გამოიყენეს პაიკად, იმიტომ ივანიშვილი აქამდეც დასანქცირებულია, პირდაპირ მინდა გითხრათ, მაგას არაფერი არ ეშველებოდა ეხლა ისეთი თემა იყო ეს შაიშმელაშვილის თემის აწევა, ივანიშვილი რო დასანქცირაო, მაგის გამო ვინმე თქვას ტყუილია, არ ქონდა ამ ტიპს იმხელა შემავლობა, რომ ივანიშვილზე კომპრომატები ქონოდა. ეს დასვეს მელაძის შოუში, ალაპარაკეს ყველაფერი რაც უნდოდა იმ ნაძირალას. ისე ერთი რაღაცა კი მინდა ვთქვა, რაც მე გამიკეთა და რაც იმ ბიჭებს გაუკეთა იმ ვაჟკაცებს, ვინც არიან პოლიტიკურ დევნაში, დღეს აგერ ჩემი თანამებრძოლი არის ლევან კობაიძე, ისიც პოლიტიკურ დევნილად ყავს საფრანგეთის ხელისუფლებას აღიარებული, ესეც მაგის ჩადენილი არის, რო იცოდეთ თქვენ და ირაკლი შაიშმელაშვილი არის ჩვეულებრივი ჯგუფის წევრი თინა ხიდაშელის, არის ანა დოლიძის, არის გიორგი მოლოდინის და ესენი ერთი ადამიანი, ესა სისტემა კრიმინალური, და მოღალატეობრივი, რომელიც საქართველოს წიხლებში უყრის ხუნდებს, ხალხო. ეს არ არის შემთხვევითი ამბავი. ეხლა რა არის, იცით? ნოდარ მელაძის ქებები, ესენი, ისინი, ეს არაა პირველი ამბავი. მე კიდე ერთხელ მოვუწოდებ აქედან საპატრიარქოს, მაგრამ არა ზიზღით, არა კრიტიკით, არამედ სიყვარულით გეუბნებით ძმებო რა. მიუხედავად იმისა, შეიძლება გარკვეული ადამიანების მიმართ სხვა ეს გქონდეს. მე როდესაც ვიძახოდი, რომ შეიარაღებულ ძალებში შაიშ მელაშვილი, ხიდაშელი, ანადოლიძე და ეს დაჯგუფება მეჩეთების გახსნის პროცესს ეწევიან. ხდება ჯარისკაცების რელიგიურ ნიადაგზე შუღლის გაღვივება, ის სარწმუნოებისა, ეს სასარწმუნოებისა. პირადად აი ეს შაიშმელაშვილი ეწეოდა იმ ტელეფონოგრამების შესრულებას და სხვა სარწმუნოების ოთახების მოწყობას ყაზარმებში, რომელსაც ხიდაშელი ტელეფონოგრამების სახით აგზავნიდა ქვედანაყოფებში და შეიშმელაშვილი იყო ის პიროვნება, რომელიც ებრძოდა ქართულ ეკლესიას ნებისმიერ დონეზე, გინდა ეს იქნებოდა სამხედრო ბაზებზე, გინდა ეგ ახლა იყო ტელევიზიით და ასე შემდეგ. ასე რომ ამ კაცისგან იმის მოტივაცია, რომ თურმე ჩვენ რუსეთში მივდივართ და რუსეთი ჩვენ ავტოკეფალიას გვართმევს, ესაა სისულელე. წავიდეს მაგან და ისრაელში თავის სარწმუნოებას მიხედოს, იქ თუ გააჩერებენ. ახლა რაც შეეხება იმას, რომ სალომე ზურაბიშვილმა უკვე რომელია უკვე? ვსო, 29 დაღამდა საქართველოში 3 საათი წინ არიან, მე საფრანგეთში ვცხოვრობ, აგერ გეუბნებით, რომ ეგ ინაუგურაცია ჩატარებულია, მოწონთ, არ მოწონთ, ეგ ლეგიტიმური პრეზიდენტი აღარ არის უკვე, მაგრამ აი რა გააკეთა, გესმით? უკანასკნელი ღალატი ამ ქალმა გააკეთა ის, რომ აი ეს ნაძირალა ირაკლი შაიშმელაშვილი, კრიმინალი, სამხედრო საიდუმლოს გამცემი. მე რა მომცა ამერიკელებმა, მე რა ვიყიდე ისრაელისგან, თუ ასე შემდეგ, ეს რატო უნდა იცოდეს ნებისმიერმა სხვამ? აი გისვამთ შეკითხვას, ხო? ეს ინფორმაცია ხო გააზიარა და გაავრცელა საჯაროდ ნოდარ მელაძის ტელეეკრანით. შეხედე ეხლა რა ხდება ამ ნაძირალა ნაბიჭვარს რა, მართლა ამ დედაარღნიან ურიას. 2016 წლიდან ვამხელ. 2016 წლიდან რაც დავტოვე შეიარაღებული ძალები. და დავტოვე რატო იცით? ეს ნაბიჭვარი იყო ერთ-ერთი დამფარველი სამხედრო ბაზაზე ბავშვების წამების ფაქტის. მე ამას შევეწირე როგორც ოფიცერი. მე იმიტომ რომ მე არ შემეძლო, აი კიდე მოვყვები ამას. აი ხა რო ლაპარაკობს, ჩემ შვილებს ემუქრებოდნენ სიკვდილით და მკვლელობით და მე ხელი გამარტყეს და რაღაცა ეხლა რო ყლეპროჭაობს რაღაცა ნოდარ მეტრაკის ეთერით, ეს ბრჭყალებში ნამდვილი ქართველი ურია. ესე არ იყო რა, იმ ბაზაზე, ესაა მოსკოვის პროსპექტზე თბილისში, ესაა შეიარაღებისა და ტექნიკის ბაზა, სადაც ეს ბავშვები შეტყუებით გადაიყვანეს, ქველაძე იყო ესეთი ოცეულის მეთაური, რომელიც საყარაულო განწეში იყო უფროსი და ამ ბავშვებს უთხრა, რომ ჩასვამდა ტანკებში და გართობის მიზნით ეს ბავშვები გადაიყვანა იქ, მოატყუა და აი ესე ენით აღმოწერელი მეთოდით აწამა რა. აწამა როგორ აწამა, იცი? შარვალი ჩახადა იქ, დენის ღუმელზე დასვა და დენის სკამის იმიტაციას უკეთებდა შეშის ღუმელიდან ის გამოიყო ნახშირი და სხეულებზე უსვამდა. ამ ყველაფერს მერე შეესწრო ლევან კობაიძე, იმან გააშვებია, ჭაში ახრჩობდა თავით ამ ბავშვებს და მთელი უბედურება იყო, გესმით? და ეს ამბავი რო გავიგე, კაცო, ერთი ამბავი ავტეხე მეთაურთან შემოვიდა ეს ნაბიჭვარი შაიშმელაშვილი და ფაქტის დამალვა უნდოდათ. მე იმ კაცის გვერდზე ვერ დავდგებოდი ჯარში, რომელიც მზად არის, რომ აი პატარა ბავშვებს ესეთი რაღაცა გაუკეთოს. და ამას მოყვა ჩემი დევნა, თუ არ გაჩერდები, დედას გიტირებთ, სამსახურს დატოვებთ და სამი საყვედური ხალხო გამომიცხადეს ორ დღეში. აი ესეთი რაღაცა წარმოუდგენელია რა. და ამ ორ დღეში ერთი მადლობა მივიღე, ქურდი დავიჭირე მეთაურის ნათესავი, რომელიც ბაზაზე შემოვიდა და იძულებული გახდნენ მადლობა მოეცათ და მერე ისევ საყვედური გამომიცხადეს. რაც დამითხოვე შეიარაღებული ძალებიდან, ვამხელ ამათ სისტემას. და ვამხელ როგორ იცი? აი ხა სალომე ზურაბიშვილმა რომელმაც გააცილა რა ერთმა მოღალატემ მეორე მოღალატე ამერიკაში, არავინ არ თქვას, რომ ეგ ფაქტი არ იცოდა, აი ხა რასაც ვამბობ, იმიტომ რომ აგერ რა, აგერ ჩემო კარგებო, სისხლის სამართლის საქმეებია აღძრული ამ თემებთან დაკავშირებით. მე ახლა განახებთ თქვენ სრულ დოკუმენტაციას. მე პირადად შევხვდი სალომე ზურაბიშვილს რა. ეს იყო გაერთიანებული შეხვედრა, იქ არ ვიყავი რა, ერთი კაცი ჩუმად არ შევპარულვარ. აი განახებთ სურათს. ალბათ ხვდებით, ეს დედაკაცი სალომე ზურაბიშვილი, აი აქ მე ვარ. ეს არის გადაღებული სამახსოვრო ფოტო. ამ სამახსოვრო ფოტოზე, ჩემო კარგებო,. აი დააკვირდით კარგად. დააკვირდით, რომ მერე არ თქვას, რომ საკუთარი თავი ვერ იცნო მთავარსარდალმა. შეხედეთ ამ ფოტოს? ხო უყურებთ ამ ფოტოს? აი ამ ფოტოზე გენაცვალე ხდებოდა ის, რომ აი ამ შეხვედრაზე პირადად მოუყევი ათეულობით ადამიანის წინ, მართალი დახურული შეხვედრა იყო ეს. როგორ აწამეს ბავშვები სამხედრო ბაზაზე. 1000ჯერ დავასახელე შაიშმელაშვილის გვარი. რეაგირება როგორი? მწამებელი ბავშვების თან დამფარველი ამ ყველაფრის და თანამონაწილე რა. თავისი ხელით გააცილა უცხო ქვეყანაში, რომ პასუხისმგებლობას არ იდებოდა. არავინ არ თქვას, რომ ამაზე სისხლის სამართლის საქმე არ მიდიოდა. ამაზე მიდიოდა ძალიან მძიმე სისხლის სამართლის საქმე. პროკურატურამ ეს საქმე ერთხელ დახურა. შემდეგ რა ხდება, იცით? არა გვაქვო ფაქტებიო, მე მითხრეს და დახურა. მერე რა ხდება, იცით? ავდექი, მოვიძიე მტკიცებულებები, ვნახე ეს ბავშვები, ჩავწერე მათთან ვიდეო და სახალხო დამცველი და რა ვიცი ვინ არ ავაწრელე და აიღეძრა მეორე საქმე და რა გააკეთეს, მისცეს კრიფით საიდუმლო, რომ არავის ამ სისხლის სამართლის საქმეში არ ჩაეხედა, რომ შაიშმელაშვილი კაი ბიჭად დარჩენილიყო, რო დავიწყე საჯარო გამოსვლები, შეხედეთ როგორი საჯარო გამოსვლები დავიწყე, ეს არ იყო ჩვეულებრივი შემთხვევა. შეხედეთ, ვიღაცამ არ თქვას, რომ აი ეს გაზეთი ვინმეს არ ახსოვს, ეს ერთი გაზეთი. არა, ეს ქართული ოცნება არის კრიმინალთა დაჯგუფება რა. სერიოზული კრიმინალები არიან. აი ეს შეხედეთ, აი ეს მეორე გაზეთი. ესენი ყველაფერი შაიშმელაშვილის, მისი მეთაურის, იმ დაჯგუფების, ამ ბაზაზე იკარგებოდა საბრძოლო მასალები, რომლებიც მერე ტყვიები ტერორისტების ხელში ხვდებოდა. აი ეს გაზეთები, შეხედეთ, აი ეს ნომრები. ყველა ეს ნომრები, შეხედეთ კიდე, მე არ გავჩერდები, მე ყველა ნომერს ვანახებ. ეხლა უბრალოდ მე სტატიების წაკითხვას აქ არ ვაპირებ. შეხედეთ, აი ამით ინფორმირდებოდა ხელისუფლება ნებისმიერ ხელისუფლებას, ხელისუფლების ორგანოს, ძალოვანს, პროკურატურა იქნება, თავდაცვის სამინისტრო იქნება, თუ ყავს პრესსამსახური, უნდა ეცნობოდეს პრესას, იქ ამოღებული სტატია არის საფუძველი სისხლის სამართლის საქმის აღძრის. ვინ აღძრავდა საქმეს? აი ნახე, შეიარაღებული ძალებიდან გამოუშვეს კაცმა, რომელმაც წამებით ბავშვები დამალა და იარაღი ტყვიაწამალი გაატანია ვიღაცას და გააყიდია და ეს ტყვიაწამალი მერე პერისალოსის ქუჩაზე ტერორისტების ხელში აღმოჩნდა და იქ საცოდავი ბიჭი მოკლეს, ის სპეცრაზმელი. აგერ შეხედეთ, აგერ ყველაფერი კარგად იცოდა ამ ხელისუფლებამ, ეს არ არის ჩვეულებრივი ამბავი, მე ყველა ნომერს ვანახებ, ეს არის სახელმწიფო დონის დანაშაული და თავდაცვის სამინისტროდან უკვე ეს ნაბიჭვარი შაიშმელაშვილი, აი შეხედეთ ამ გაზეთების ნომრებს. აი ეხლა ხო ამას აპაუზებს ყველაფერს უშიშროება და ყველაფერს კითხულობს ამას აბსოლუტურად. აი შეხედეთ ეს ნადირა იზორია დღეს გერმანიაში რო უზის, აი ეს იყო მაგის პირველი მფარველი, რომელიც გომელაურის შვილსაც იმალავს დღეს. გადააცილეს თავდაცვის სამინისტროდან შინაგან საქმეთა სამინისტროში. აი შეხედეთ, ჯერ კიდე საიდან ვამხელდი ამათ სისტემას და ამ რელიგიური თემების და ჯარის გარყვნას შეიარაღებულ ძალებში. ეს არ არის ჩვეულებრივი მოვლენა. ეს ძალიან მტკივნეული მოვლენაა. აა, მე უბრალოდ ყველა გაზეთი ვერც კი წამოვიღე საქართველოდან, მხოლოდ და მხოლოდ სათაურები, მხოლოდ და მხოლოდ ჩემი სტატიები და ამათ გეგმიურ დონეზე ვამხელდი, ეს არ იყო რაღაც ჩვეულებრივი შემთხვევა. ახლა არ მინდა ამითი თავი მოგაბეზროთ, მაგრამ ის რომ ხელისუფლებამ თქვას, რომ მე არაფერი არ ვიცოდი, არა. ყველაფერი კარგად იცოდა, პლუს ამას არაფერს არ ვლაპარაკობ იმაზე, რომ ინტერნეტით, ტელევიზიით, ტელეგადაცემებით ცალკე მიეწოდებოდა ხელისუფლებას ინფორმაცია. ხელისუფლებას სჭირდებოდა ისეთი გარყვნილი ტიპი, როგორიც იყო ირაკლი შაიშმელაშვილი. ჭირდებოდა, იმიტომ ეს იყო ძალიან კარგი შემსრულებელი, ის არანაირ დაგეგმვას არ ემსახურებოდა. ახლა რო იძახიან შარლატანი, ასეთი, ისეთი, არანაირი შარლატანი რა. ისეთივე შარლატანი არის ირაკლი კობახიძე, როგორიც არის ჩიჩილაკა, ისე როგორიც თქვა იმაზე ირაკლი შაიშმელაშვილზე. სამაგეროდ, ნაცვლად იმისა, ამას ყველაფერს მოჰყოლოდა სერიოზული ამბები, არა, ესენი განა არ მისმენდნენ, არ იფიქროთ თქვენ რომ არ მისმენდნენ. აი შეხედეთ ბატონებო, ეს არის პრეზიდენტთან შეხვედრა და აი ამ ქალბატონს დააკვირდით, ჩემ გვერდზე რო ზის მაია ნიკოლეიშვილი. როდესაც თავდასხმა მომიწყო ხელისუფლებამ, აი ეს ქალბატონი. აი იქ თავდასხმის დროს ჩასაფრებულ ჯგუფში იყო მოსული და ორ წუთში უკვე თავს რო დამეცხნენ, თავისი ადვოკატი, თავისი პოსტივი ჟურნალის გადამღებით და ყველაფრით ადგილზე იყვნენ მობილიზირებულნი. სალომე ზურაბიშვილთან შეხვედრაზე უკვე გვერდზე მიჯდა. რა ვქნა? აი ეს ისე კი არ შემიხვდნენ ნოდარ მელაძის გადაცემაში რო იყო, რომ ჩხუბი მოგვივიდა და რაღაცა და რამე შველება. ნახევარი თვალი ამომთხარეს. არ ვიცი ახლა ჩანს თუ არ ჩანს ამ ემაზე, რა ქვია, პუბლიკაციაზე, მაგრამ აი ასე, თავში უკან კასტეტი დამარტყეს და ეს როგორ იცი, გავარჯიშებ დაღლილ ადამიანს, რომელსაც მომყვებოდნენ კუდში. კუდში მომყვებოდნენ, ყველაფერი იცოდნენ აბსოლუტურად. ხო, აი ესეთი დამთხვევები ხდებოდა. რაც შეეხება ჩემი შეიარაღებული ძალებიდან დათხოვნას, არავინ არ თქვას, რომ მე არ მიბრძოლია იქ აღდგენისთვის, აგერ არის ჩემი სარჩელი სასამართლოში, მაგრამ მოგეხსენება თქვენ მურუსიძის სასამართლოში, სანამ იქ მივედი, მანამდე მეორედ რომ მივსულიყავი, ალბათ კუბუთი მიმიტანდნენ იქ, იმიტომ რომ ცოცხალი აღარ ვიქნებოდი. იცით რა არის? აი არ ვიცი რა გითხრათ რა, საიდან დავიწყო და სად დავამთავრო ეს ყველაფერი არ ვიცი. არ მინდა რომ პირადულში გადავიტანო, მაგრამ უბრალოდ ეს ტყავი რომ რომელზეც ყველაფერი გავიარე და ამას ძალიან მარტივად ვერ მოყვებით, იცით? ეს შეიშმალაშვილი დაკავებული იყო ჯერ სამხედრო ამუნიცია მომპარა ბაზაზე რა, რომელიც უნდა ჩამებარებია. მე გულახდილად გეტყვით არ მეცოდება, იმიტომ რომ მტერი არ შეიძლება გეცოდებოდეს. ესაა დანაშაული შენი ერის და შენი სამშობლოს წინაშე. შეხედეთ აგერ შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებას. ეს არის აღძრული, ორჯერ დამიხვდა გზაში, რაც პოლიციაში მუშაობდა, თვითონ მისი იარაღით პირადად, არაფერს არ ვამბობ იმაზე, რომ ლევან კობაიძეს თვითონ როგორც შტაბის უფროსი საგამოძიებო მერხზე დაუჯდა იქ და რა უფლებით აკეთებდა ამას, მაგრამ აკეთებდა, ამას ჩადიოდა, იმიტომ სისხლის სამართლის დამნაშავე იყო და ხელისუფლებიდან მწვანე ქონდა ანთებული, როგორ ეხლა რო აგინებს ხელისუფლებას, არ იცის რაზე არიან წამსვლელი, იმაზე არიან წამსვლელი, რაზეც თვითონ იყო წამსვლელი. ორჯერ დამიხვდა ქუჩაში, გესმით? მე ძალიან შევიკავე თავი, ერთხელ ისიც ვარჯიშის დროს, ეს დამოღამებული ქონდათ ეტყობა, როდის გავდიოდი და როდის შემოვდიოდი სახლიდან და მის თანამეგობრებთან ერთად და ორივეჯერ მანახა იარაღი. ეხლა მე ის კაცი არა ვარ, რომელსაც სიკვდილის ეშინია, მაგრამ უაზროდ ტყვეთ მე არავის არ ჩავბარდები რა, არ ჩავბარდები ტყვეთ არავის და კიდე ერთ რაღაცას ვიტყვი აგერ რა, ბოდიში ხდით ყველას, ეს სურათი უნდა განახოთ ისევ რა. ვიღაცა აი დედამოტყნულებს, რომლებმაც აი ეს ჩაიდინეს რა, ეს ჩაიდინეს, მე არ დაუჯდები, გამიგე? და ბოდიშს არ მოუხდი, იმიტომ რომ ცოცხალი გადავრჩი. ცოცხალი რატო გადავრჩი, იცი? ჩემმა მტრებმა რო არ გაიხაროს რა და ტაქტიკურ უკან დახევას მე წაგებას არ ვუძახი. წაგება რა არის, იცი? როდესაც შენი ქვეყნიდან გაგაპარებენ. მე ჩემი ქვეყნიდან არავის არ გაუპარებივარ, მე ავდექი და წამოვედი რა. ეს არის ის განცხადება, რაც ირაკლი შაიშმელაშვილის წინააღმდეგ იყო დაწერილი შინაგან საქმეთა სამინისტროში. მე ყველაფერს ვაძლევდი სამოქალაქო რეაქციას, რაც შემიძლია. მე ხო ახლა ტყვიას ხო არ ვესროდი ამ დედამოტყნულს, ისე კი უნდა მესროლა. მიტო, აი რა იყო იცით? სამხედრო ბაზაზე როგორც გაიგეს, რომ მე არ ვჩერდებოდი ამ ბავშვების წამების საკითხზე, პირველი რა გააკეთეს იცით? პირველი იარაღი, ჩემი იარაღი საიარაღოში სხვა ბოქლომით დაკეტეს, რომ შემთხვევით არ ამეღო ხელში. იმიტომ რომ მე გამოვაცხადე, რომ მე აი ამ ნაბოზრებთან სამწყობრო მოედანზე არ დავდგები და სამხედრო თემას არ მივიღებ. იქნება ეს პატაკირება და ასე და ასე და სამხედრო სალამი თუ ასე და ისე. იმიტომ რომ მე ამათ არ ვცნობ ადამიანებთან, რომლებიც ბავშვებს ასე გაუსწორდებიან, მე იმათთან უნდა ვიდგე და სამხედრო ღირსების მქონე ელემენტები ვატარო. აი ეს მეორე შემთხვევა, ჩემო კარგებო, როგორ გვემუქრებოდნენ, ზუსტად მაგ შეიშმელაშვილი როგორ აკეთებდა. მუხლებია პირდაპირ მითითებული, რამდენი ერთი ვანახო რა. აი ეს კიდე პროკურატურის წერილები ბავშვების თემებზე და პოლიციის კიდე ერთად დაკრულები რამდენია, რა ვიცი. ახლა რა უნდა გითხრათ, რა უნდა გელაპარაკოთ, აი საბოლოო ჯამში რამდენ ერთ რამეზე ვეუბნებოდი იმას, რა ქვია, შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ გააკეთეთ რეაგირება, გამოუშვით ეს ნაძირალა გარეთ, დამნაშავეა, კრიმინალია. იცით რამხელა არის ეს ჯამში მოცემული ეს დოკუმენტები? აი, შეხედეთ, ბოდიშ გიხდით? მთელი მასალები, მთელი მასალები. აი შეხედეთ რამხელა მასალები არის ესენი? შეხედეთ რამხელა მასალები არის ესენი? აი შეხედეთ რამხელა მასალებია ესენი? ამას რა მოყვა, იცით? საფრანგეთში რო წამოვედი და პოლიტიკური დემვილი გავხდი, გამივრცელეს დეზინფორმაცია. ესენი იბრძოდნენ ყველა მეთოდით. ამას სხვა არ აკეთებდა რა. რა მნიშვნელობა აქვს შენ ნიღაბში გადაცმული ტიპი და გარტყამს იმაზე მიტინგზე თუ საინფორმაციო ომს დაგიწყებს ვიღაცა. ნახეთ როგორი ინფორმაცია გაავრცელეს, რომ თითქოს ვიყავი პედოფილი და დაჭერილი ვიყავი პარიზში პედოფილიის ბრალდებით. და ამას კიდე იცით რა მოყვა? ამას ჩვეულებრივი ამბავი არ მოყოლია. ამას მოყვა ის, რომ მისმა თანამეინახემ ვინმე გიორგი მოლოდინმა, მე არ ვიცი, პროსტო ამათი ყველაფერი მაქვს აბსოლუტურად აქ სურათებიდან დაწყებული ყველაფერი შენახული, გაავრცელა ინფორმაცია. აი შეხედეთ, როგორი ინფორმაცია გაავრცელა, ეს ინფორმაცია არის საიდუმლო ინფორმაცია, რომელიც არის ჯარისკაცის პირადი მონაცემები, ნამსახურეობა, მისი მოსწრებები ყველაფერი რა, ერთი სიტყვით რა, დადო პირდაპირ ასე ინტერნეტში. ახლა თქვენ რამე გიკვირთ ამ ყველაფრის მერე? ახლა თქვენ რამე გიკვირთ ამ ყველაფრის მერე, რომ აი ეს კრიმინალი ის ხო წავიდა ამერიკაში, ეს ნაბოზვარი საქართველოშია დარჩენილი რა და აქედან ებრძვის ქართულ საზოგადოებას და სახელმწიფოს. არც მიუხედავად იმისა, ჩემმა ადვოკატმა მიმართა პროკურატურას, მოითხოვა ამ თემაზე გამოძიების ჩატარება, არავინ ამაზე რეაგირება არ გააკეთა ხალხო. არავინ, აი რამდენი გაზეთი განახეთ, რამდენი ტელეგამოსვლა მაქვს, რა თითქმის ყოველღამე ინტერნეტში ვზივარ აქ, ხო? ბიჭო, რა მიტო არის მერე ვიღაცას გული წყდება, რატო იგინები? აი ამიტო ვიგინები რა. მაგას მე თქვენ ვერ აგიხსნით. პირადად რა პრობლემები განვიცადე, რატკი მამა გარდამეცვალა. გასვენებაში და პანაშვიდზე ვერ მივედი, საფლავზე ვერ მივდივარ. და რამხელა ტკივილებს განვიცდი როგორც ადამიანი ცალკე. და რამხელა ტვირთი მაქვს ეგ სახელმწიფოებრივად აღებული, რომ სხვანაირად არ შემეძლო. იმიტომ რომ მე ნამდვილი ოფიცრების გაზრდილი ვარ. და ისეთი ნაბოზრების კი არა, რომლებიც საკუთარი პირადი მერკანტილური ინტერესებისთვის სამშობლოს ყიდიან ნოდარ მეტრაკის გადაცემაში. არა, ისეთის არა. და ზოგს უკვირს აქ რაღაცეები გააყალბე, შენ ადექი და სიყალბით მიიღე, ისა რა ქვია, შენი ეგრეთ წოდებული სტატუსი. აი შეხედეთ, თქვენ დედამოტყნულებო, თქვენ სკეპტიკოსები არა ხართ. თქვენ ნაბოზრებო. შეხედეთ, აი ეს დოკუმენტები ყველა ნათარგმნი არის ფრანგულ ენაზე. ფრანგულ ენაზე და წარდგენილი იქნა საჭირო მიმართულებით. რატო არ ჩამოვიდა შაიშმელაშვილი საფრანგეთში? რატო არ მოითხოვა აქ პოლიტიკური თავშესაფარი? თუ მაგარი ბიჭი იყო. ეგერ არ იყო საფრანგეთის მოქალაქე სალომე ზურაბიშვილი ვერ გაუკეთებდა საქმეს? აქ არის სახელმწიფო. აქ ყველამ კარგად იცის, რომ ბავშვების მწამებელს, ტერორისტებისთვის ტყვია-წამლის მიმწოდებელს, პოლიტიკური დევნის გამხორციელებელს არავინ სერიოზულად არ განიხილავს. აი ეს მასალები, რომლებიც შეგროვებულია მათ მიერ ტოტალური კრიმინალის, აი შეხედეთ, ეს მესამე ფაილა. რამხელაა? და კიდე ხუთი ასეთი აგერ მიდევს. ეგერ ერთ კონკრეტულ ადგილზე. გადაეცემა ყველაფერი ამერიკის ახლანდელ ადმინისტრაციას, რომ გაკეთდეს ამ ნაძირალა ირაკლი შეიშმელაშვილის დეპორტაცია საქართველოში. მისი დეპორტაცია საქართველოში უნდა გაკეთდეს. იმ რეჟიმთან, რომელი რეჟიმის კუთვნილებაც არის. ყოველ შემთხვევაში მე ვერავის ვერაფერს ვერ ვუბრძანებ აქედან, მაგრამ მე ინფორმირებას გავაკეთებ. და ამერიკაში არიან ადამიანები, რომლებიც ამითი დაინტერესდნენ, უკვე დაინტერესებულები არიან და ნაწილი ამ დოკუმენტების მივაწოდე და ნაწილს მივაწვდი. ირაკლი შეიშმელაშვილი არის უბრალოდ ფიგურა, მე ახლა რაც შეეხება მის შვილებს და ოჯახს რა. ერთი შემეკითხეთ აქ რა, ქართველი ემიგრანტების შვილებს და ოჯახს რისი გავლა უწევს და რამხელა წამება უწევს და სად უწევს ძილი. იმ ბავშვებს არაფერს არ ვერჩი, ის ბავშვები უკვე დასჯილები არიან, რომ ესეთი მამა ყავთ. ძალიან რთულია იყო ეტყობა მოღალატის შვილი. ძალიან რთულია. მე დისიდენტის შვილი ვარ. მამაჩემი იყო პირველი ჯგუფის ინვალიდი, მაგრამ კგბ რომ მიადგა და მოთხოვა ან შენი მეგობრები გაყიდეო, ანუ შენო ეროვნულ ლიტერატურას ავრცელებო და ესო ანტისაბჭოთა ლიტერატურაა და ამის გულისთვის ციხე გიქნებაო. მამაჩემმა რა თქვა იცი? თქვენ ადგილი შეგეშალათო რა. ინვალიდი ხარო. მეო ფეხით ვარ ინვალიდი გონებით და გულით კი არაო და დაჯდა იქ ციხეში მანამდე სანამ ზვიად გამსახურდიამ არ გამოუშვა. მე არ ვიცი ეს ვისი შვილია, მაგრამ ნაბიჭვლის შვილი როა ეტყობა რა. და თუ თაშხი ასე არ იყოს იმ ბავშვებს რაც შეეხება, თუნდაც ალბათ ჯონჯოლია ღორიშვილსო. საკუთარი ხუთი შვილის გაზდაო. რითი იქნებაო შვილიო მამაზე უკეთესი. აი ეგეთი შემთხვევა არის რა. მე ვერაფერს ვერ გეტყვით, მე ვერაფერს, ოღონდ მართლა ვერაფერს ვერ გეტყვით. საქართველოს ხელისუფლების სრული ნიჰილიზმი, სრული ღალატი, სრული ღალატი, სრული ღალატი მე მაძლევს იმის განცდას, რომ ჩვენი ქვეყანა უახლოეს მომავალში დაკარგავს საერთოდ სახელმწიფოებრიობას. ჩვენ რასაც ეხლა ვუყურებთ, ხო? ეს არის ძალიან დიდი გათამაშება, ეს არის ძალიან დიდი გათამაშება იმისთვის, რომ ჩვენმა ერმა არსებობა შეწყვიტოს. არადა ამის ღირსი არა ვართ. არადა ჩვენ ამას არ ვიმსახურებთ. ჩვენ გვქონდა ისტორიულად და ეროვნულად ამაზე დიდი ტკივილები და პრობლემები. მაგრამ ჩვენ ეს გადაგვიტანია. რატო იცი? თუნდაც იმ სარწმუნოებაში აღმოჩნდებოდნენ ბერითევდორესნაირი სასულიერო პირები. თუნდაც იმ ერისკაცობაში აღმოჩნდებოდნენ ისეთი თავგანწირულები, როგორიც შეეწირა თუნდაც იმ რეპრესიებს. რა უფლებით ლაპარაკობს ეს დედამუტყნული გურია ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიაზე? ანუ რა უფლებით ლაპარაკობს მიხეილ ჯავახიშვილზე? იცნობს საერთოდ მის შემოქმედებას? გააზრებული აქვს ის იქ რაც წერია, თუ უბრალოდ დაავალეს ისე როგორც ნოდარ მელაძემ დაავალა რაღაცა ეთქვა საწინააღმდეგო ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის წინააღმდეგ და თქვა. მე გულახდილად გეუბნებით რა, მე შეიძლება ძალიან ბევრი პირადი ნეგატიური შეხედულებები მქონდეს რა ამათ მიმართ, მაგრამ არასოდეს ამარასოდეს სახელმწიფოს წინააღმდეგ, მოწინააღმდეგის გასაგონად მის საიდუმლოს როგორ ვიტყვი? თუნდაც სისხლიდან დამღვალო. და ესეთი კაცი გამოდის და იმას იძახის, რომ კაცი, რომელიც მესამე კაცი იყო ხალხო შინაგან საქმეთა სამინისტროში. ჯერ იყო მინისტრი, მერე იყო მინისტრის მოადგილე და მერე იყო მაგი. და მაგან არ იცის იქ რა ხდება? ამის ჰიპოთეტიკოსი დედას რო შევეცი პირში ამისი. ზღაპრებს რო ყვება აქედან და აი აქედან და იქედან და მე ჯარისკაცი ვიყავი და მე სამხედრო აკადემია დავამთავრე და მე სიმღერით დავყავდი საჭმელზე და ეს შენი ფსევდოპატრიოტი დეურია დედა მოვტყან შენი მე რა. მართლა ჩემი ერთადერთი მინუსი იყო რომ ის ავტომატი რო დამიბეს ის არ უნდა დაიბად ჩემთვის და იმხელა ჭკუა უნდა მყოფნოდა იმ სამწყობრო მოედანზე დამესრულებიე იქ რა. მაგრამ ყოველთვის ვიცოდი და ყოველთვის მქონდა იმის განცდა, რომ ძალადობა ძალადობა არ უნდა დაუპირისპირო. რომელი Facebook პოსტებზეა ხალხო ლაპარაკი, აგერა მაქვს, აი ამ მასალებში დევს ყველაფერი. თუ რამე დამიწერია Facebook-ზე, ხო, აი და მომითხოვია ვთქვათ სახალხო დამცველის მისვლა, აი არ მაძლევენ ამ საშუალებას და მოდით და თუ ვინმეს გესმით ამ ქვეყანაში რაღაცა რეაქცია გააკეთეთ, იგიც კი ამობეჭდილი ქონდათ და დამახვედრეს გენერალურ ინსპექციაში. ბიჭო, თითქოს სამხედრო იყო, იმას კი არ ნიშნავს, რომ მთელი შენი სამოქალაქო უფლებები ვინმემ წაგართვას კაცო. არა, ეს ამას არ ნიშნავს, მაგრამ არა, ამათ არა მარტო სული, არამედ ტრაკიც უნდა მიცე. თუ გინდა რომ თავისუფალი ტიპი იყო და თუ გინდა რომ სახელმწიფოს ფულს იღებდე და ამას უძახიან სამშობლო სამსახურს? ეს არის სამშობლო სამსახური? აგერ ვიტყვი, რაც ეს ნაბოზვარი თანამდებობიდან წავიდა, არავინ არ უცემიათ იმ შინაგან საქმეთა სამინისტროს დანაყოფებს. კი, იმის თქმა, რომ პოლიციამ არ უნდა გადააჭარბოს ძალას, იმის დაფარვა, იმის მცდელობაც კი ის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ დანაშაული არ ჩაიდინა, ესაა ღალატი. ღალატი საკუთარი ერის და საზოგადოების. მაგრამ შენ დედამოტყნულო იქ რო იყავი მესამე კაცად. მესამე კაცად რო იჯექი იქ და ეხლა გინდა რომ წმინდა ბიჭი გამოჩნდე შენ დედამოტყნულო. ეგ როგორ გამოდის? ძალიან შორს შეტოპე და მიხვდი რომ დედა გქონდა მოტყნული და რაღაცა უნდა გაიკეთებია? და ნაცებს გაურიგდი, ნაცებს კი არ გაურიგდი, შენ თავიდან ნაცი იყავ. შენი დედა შევეცი ყოველთვის მიხეილ სააკაშვილის სურათი გედო კაბინეტში მაგიდის ქვევით, ბიჭო. მაგიდის ქვევით. აგერ არის ყველა სტატია, აგერ არის ყველა სტატია შენ ჯერ და შევეცი. აგერ არის, შენ არ იყავი ფულს რო კრიბავდი სამხედრო ბაზაზე მუჭით? ხან დაზიანებული რაციის შესაკეთებლად და ხან რომელიც სახელმწიფო გონება იყო რა. და ვიღაცას უკვირს, როგორ წავიდა ამერიკაში, ვიღაცა ბიზნესმენი დაეხმარა. ბიზნესმენი კი არ დაეხმარა. გაძარცვა საქართველოს შეიარაღებული ძალები და შინაგან საქმეთა სამინისტრო. ეს არის სიმართლე. აბა მიდი და წადი ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზით თუ მაგარი ხარ. ან ვიზის გარეშე წადი თუ მაგარი ხარ. ეს ხო ის ტიპი არ იყო, რომ რაღაცა მდინარე გადაეცურა და ისე შეპარულიყო იქ არა, ეს პირდაპირ იქ ერთმა მოღალატემ მეორე ჩასვა. საქართველოს ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ და პროკურატურა დუმს, ხმას არ იღებს. აგერ არა მაქვს სისხლის სამართლის საქმე, რომელშიც თვითონ არის ფიგურანტი? რატო არ ჩამოიღებს საქართველოს პროკურატურა ამ საქმეს? შეხედეთ ხალხო, რა მასალებია, ამათი დედა შევეცი, ეს არ იციან მაგებმა, ეს მარტო მესამედია. რატო არ ჩამოიღებს საქართველოს პროკურატურა იმ მტვრიანი თაროდან წარმოუტნავს დედის მუტელს? რატო იცით? გულახდილები ვიყოთ, ჭირდებოდა შაიშმელაშვილი. შაიშმელაშვილი უნდოდათ. შაიშმელაშვილზე მძე ამოდიოდათ. იცოდნენ, რომ აი იმ დროს, როდესაც ეს ნაბიჭვარი თავის როლს შეასრულებდა და დადგებოდა ესეთი მომენტი, ყველაზე სისხლიანად იმუშავებდა. რაც თანამდებობიდან წავიდა, იმდენი შენი დედა შევეცი, რამდენი მე არ ვინტრიგანობ შენ ბოზიშვილო. და ინტრიგნობაში მივიღე აქ მე ამხელა სახელმწიფოს და რესპუბლიკის მფარველობა, მე შენი დედა აი კომენტარს აკეთებს და ამას მე პროსტო სხვანაირ პასუხს ვერ დაუბრუნებ. 50 ადამიანი კომატოზურ მდგომარეობაში ჩავარდა და როგორ ურტყამდნენ ხალხს, გასასვლელს არ აძლევდნენ და ტიპი ლაპარაკობს ამას. ესო კრიმინალი არის. და მერე თვითონ სად იყო? რომელი ერთი ბრძანება აქვს მიცემული, ვთქვათ, იმ კოლოფებისთვის, იმ სამხედრო დანაყოფებისთვის, იმ დაჯგუფებებისთვის? თუ ამ ასე მაგარი ტიპი იყო, ერთი ჩანაწერი როგორ არა აქვს, რომ ეუბნება, რომ არ ვღებთ ამა და ამ მუხლს სამსახურის შესახებ, შინაგან წესის შესახებ და ასე შემდეგ. გამოდის და ლანძღავს იმას, რა ქვია, საკუთარ უწყებას და ემაშვება და ემაშვება. და ამდენი ხანი 22 წელი იქ მაგარი ტიპი იყო. კი, პოლიტიკურ დევნას გვიკეთებდა, ბავშვების წამებას მფარველობდა, შეიარაღებულ ძალებში სხვა რელიგიის სალოცავ ოთახებს ხსნიდა ხიდაშელის დავალებით და კიდევ სხვადასხვა პროჭობებს აკეთებდა, ფულს კრიპავდა მაგალითად, მევახშეობდა, სერიოზულად აპროცენტებდნენ მაგის ხელშემწეობით ფულს. არავინ არ თქვას, რომ ზღაპარია, აგერ მასალები, აგერ სახელები და გვარები, აგერ სტატიები, ყველაფერი. ყველაფერი აქვს პროკურატურას. პროკურატურამ ყველაფერი იცის. აბა რაშია საქმე? ისმის კითხვა. ვინ? ვიზია ლაპარაკი? აბა რატო არაფერს არ აკეთებენ? როგორ გააკეთებენ ხალხო? შარლატანი დაუძახეს და ვსიო, მოიშორეს რა. საქმე შეასრულა ხალხი ცემა. მორჩა აი იმ ნაბოზვრებმა კიდე რა, ვინც იმ ახალგაზრდებს იქ უყიჟინებს რა, გულახდილად გეტყვით, ეს არის სამი ძირითადი პარტია, ეს არის ნაცები, ეს არის დედამოტყნული ხაზარაძე, ნაბოზვარი, საკუთარი ერის ქურდი და ბევრი ქართველის გამომსახლებელი და გამაუბედურებელი ბევრი ქართული ოჯახის და ეს პროჭიაშვილი გახარია ეს ნაბოზვარი, რომელიც ძალიან ცუდ საქმეშია გარეული რა. ამათმა უკვე ფული აიღეს ქართული ოცნების არალეგიტიმური ბიუჯეტიდან, უკვე ფული მიიღეს. ფული აქვთ ხალხო ამათ აღებული, თუ შენ ბიჭო ხელისუფლება არ მოგწონს და კრიმინალს უძახი და თუ შენ იმას ამბობ, რომ ეს ხელისუფლება გამყალბებელია, შენ ფულს ხელს რატო კიდებ? რატო კიდებ? გადადექი და თქვი უბრალოდ, რომ ვსიო, ეს არის იმდენად არალეგიტიმური ორგანო, ჩვენ მათთან არ ვიქნებით არანაირ კავშირში. ეხლა რა მოხდება, იცით? აი შაიშმელაშვილის თემა დაიკავეს უბრალოდ რა. აი ესე წყალზე რო იტივტივონ ამ ნაბოზვრებმა. რა, ვინმეს ეჭვი გეპარებოდათ, რომ სააკაშვილს ზონდერები ყავდა? ვინმეს ეჭვი გეპარებათ, რომ ქართულ ოცნებას ანალოგიური ზონდერები ყავს? რატო არ გაასამართლა ქართულმა ოცნებამ სააკაშვილის დროს არსებული სისტემა? იმიტომ რომ თვითონ გამოეყენებია. ეს არის რეალობა. ერთი კაცი, მე ამ ყველაფერს რას მოვერეოდი? მე უბრალოდ გული მწყდება და ვამბობ ამას, მე კიდე ერთხელ ვამბობ და მომისმინონ აქედან ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიაში. არა მარტო საპატრიარქოში იმ ვიწრო გარემოცვაში, არამედ სრულიად ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიაში. ჩემო ძმებო, ჩემო მამებად მეკუთვნით ალბათ ბევრი. სულიერო ადამიანებო, როდესაც მე ვიძახოდი, რომ მიდის მტრობა ეკლესიის წინააღმდეგ, ერთმა და ორმა ადამიანმა მაინც როგორ ვერ გაბედეთ ამ ყველაფერში ჩაძიება. ვიღაცას რო ეს თავზე აეღო, ვიღაცას რო ეს სხვანაირად მიეღო, ვიღაცას რო მისი წილი პასუხისმგებლობა გაეღო. რაც მოხდა გუშინ, ეს ხო არ მოხდებოდა. ანუ რა ხდება ჩვენ რა დონის სახელმწიფო ხო გვაქვს, არ შეიძლება ასე აზროვნება რა, ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს რა. ძალიან ბევრი მარტო ხო არა ვართ რა. არც არასდროს არ ყოფილვართ ჩვენ მარტო. ნებისმიერ საუკუნეში იყო გარკვეული დონის საგარეო და საშინაო წარმოდგენები რა, რომელიც ქმნიდა შენი ძლიერების და სარწმუნოების შესახებ განცდას და წარმოდგენას, კაცო. ანალოგიური ხდება დღესაც. ამას ხო ყველა უყურებს. როგორი მოსათმენია ჩემთვის, როგორც მართლმადიდებელი ქრისტიანისთვის, ეს დედამოწმული ურია, რომ გამოდის და მიგინებს ეკლესიას და თან როგორ იცით, ცბიერად რა, როგორც იუდას მეთოდით, აი როგორ ზუსტად როგორც 21 საუკუნის წინ რა ჩაარტყა მახვილი უფალს და ამბორით გასცა უფალი, აი ისეთი ამბორით ეს იუდა ბილწავს ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას. ჩემთვის არის ეს მიუღებელი. კი, ყავს, ბევრი ყავს. ესეთი, მაგალითად, ინგა გრიგოლია, აი როგორი ტიპები იყენებენ ეხლა ძირითადად ამას. ნაბოზვარმა ინგა გრიგოლიამ, რომელიც ჩემ თვალში არასოდეს არ იქნება ჟურნალისტი. ჯერ ხო პოლიტიკაში გამოცადა საკუთარი ბინძური ხვრელი. ეხლა ჟურნალისტია. მერე ბერა ივანიშვილისგან ხო საჩუქრებს იღებდა ახლა მამამისი ოლიგარქია. მერე იმ პოლიციაში მისი ბინძური ნაბოზვარი შვილი ხო ყავდა. ეხლა იქედან ხო გამოწია. ეხლა უკვე იქაური უწყების დანგრევა უნდა და ეხლა შეიშმელაშვილი კაი ბიჭია. ცოტა ხნის წინ ზონდერი იყო ეს დედამოწმული. აი ესეთ ტიპები იყენებენ ამას და განცხადებებს განცხადებებზე აკეთებენ. მთავარია შეიქმნეს საფუძველი. იმის არ იყოს თქვენო ბერკეტი მომეცითო და დედამიწას გადავაბრუნებო რა. არ პითაგორას ეკუთვნის ეგ სიტყვები. თუ არქიმედეს მაპატიეთ, ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ იდეა სწორია. აი რაზე მაქვს ლაპარაკი? და ეხლა ბარეორი რო გააზიარებთ ამ შეიშმელაშვილის ვიდეოებს, კაი ბიჭობას რო დაუძახებთ. თქვენ იცოდეთ, რომ თქვენ ახალისებთ სამშობლოს ღალატს. მე რაც არ უნდა გაფრაზებული ვყოფილიყავი ჩემ სახელმწიფოზე. სახელმწიფოს წარმოადგენს ის ადამიანები, რომლებიც მართავენ, ხო, ხელისუფლებას. როგორ შეიძლება გაუბრაზდე მე ჩემ სამშობლოზე? როგორ შეიძლება მე ეხლა გამოვიდე აქედან და ვილაპარაკო, იცით რა? მე რო პროჭულად მომექცნენ, მე ვფლობ საიდუმლო ინფორმაცია ნომერ 2-ს და ამიტომ დეტალურად მოგიყვებით საქართველოს ხელისუფლება როგორ აკეთებს რადიოლოკაციურ დაზვერვას, რა ამოცანები აქვს, რა პრიორიტეტები აქვს, სადაა განსაზღვრული, რამდენი კაცი ყავს მომზადებული, ვისი მომზადებულია ეს პირადი შემადგენლობა, როგორ ასხივებს ლოკატორი და ასე, ესეთი რაღაცეების ლაპარაკი. დეტალები, რა თქმა უნდა, მე ვიცი ეგ რა, სად, როგორ, რანაირად უნდა ვთქვა. საიდუმლოების დაცვა მე არ მეშლება, მაგრამ რაც მაგანი ლაპარაკა, აი გეუბნებით ხალხო. მიმიფურთხებია ქართული ოცნებისთვის და იმ გამოყალევებული კობაია კობალაძე რო ყავთ მწნერის ბოჭკა. აი ესეთი ყლეების ხელშია კიდე ჩვენი შეიარაღებული ძალები ჩაჯმული სულ რა. როგორ არ უნდა იყოს ქვეყანაში სამხედრო პროკურატურა და ესეთი ნაბოზვრები როგორ არ უნდა დასვან სკამზე და როგორ არ უნდა მოუტყნან დედის მუტელი. პირდაპირ ვამბობ ამას რა. ეგ რანაირი რაღაცა თქვა, იცით? იცით რანაირი რაღა ინფორმაცია მიაწოდა მტერს? მით უმეტეს რუსეთის სახელმწიფოს, რომელსაც შეიძლება დიდი ალბათობით ალბათ ქონდათ ეს ინფორმაცია, მაგრამ შეიძლება დეტალურად არ ქონდეს რა ამ ხელა სახელმწიფოსაც ინფორმაცია შენ ქვეყანაში სადაზვერვო კუთხით რა ღონისძიებები ტარდება კაცო. და და მით უმეტეს იქ აზერბაიჯანია, სომხეთია და კიდე არის სხვადასხვა სახელმწიფოებია. ბოლოს და ბოლოს სირიის კონფლიქტი ჩვენს ქვეყანაში 300 კილომეტრით არის დაშორებული, მეტი კი არა, ისეთი რეგიონალური საფრთხეებია ჩვენს მიმართ და ჩვენი საზოგადოების მიმართ, რომ ასეთ რაღაცეებთან თამაში არ შეიძლება, კაცო. და ნებისმიერი სახელმწიფო, რომელიც გადაწყვიტავს თუნდაც რამე დესტრუქციას, არავინ არ იცის დღეს რა არის, ხვალ რა პოლიტიკური გარემო გექნება, მყიფე ნიადაგში ვცხოვრობთ, კავკასია. უკვე იმან იცის, რომ შენ გყავს ისეთი საშუალებები სადაზვერვო, რომელიც მის ტერიტორიას ფართო მასშტაბში აკვირდება. ამიტომ ადგება, თან იცის საიდან აკავს, რომ ამერიკული ტექნიკა არის რა. დაიწყებს შიდა წესით იმაზე მუშაობას, გაარკვიოს რა ჯიშის არის, რა სიხშირეზე მუშაობს ეს ყველაფერი და როდესაც დაგიგეგმავს ოპერაციას შენ საზღვრებთან, თუ ეს ოდესმე დაჭირდა, აუცილებლად გამოიყენებს იმ ხელის შემშლელ სიხშირეებს, რომელიც შენ ტექნიკას და შენი დაზვერვის აპარატებს შეუქმნის პრობლემებს, ეგრეთ წოდებულ პამეხებს. და ამ საბოტაჟში შეეცდება მისი ოპერაციის განხორციელებას. აბა თქვენ რა გონიათ? არმიებს ფულს ტყუილა კი არ უხდიან. არმიები დილიდან საღამომდე ვარჯიშობენ ამაში. ეს ჩვენი არმია არაფერს არ აკეთებს, მაპატიეთ რა. იმ ბიჭებთან ბოდიშს ვიხდი, რომლებიც აი იქ საერთოდ გაურკვევლობაში არიან ყველაფრის და მიიყვანეს და თავზე აზიან და ეუბნებიან, რომ მე ამ ომში ვიყავი, იმ ომში ვიყავი, შენ ახალგაზრდა ხარ, არაფერი არ იცი, ამიტომ მე უნდა დამიჯერო. რომლებსაც სახელმწიფოებრივ აღზრდას არ აჩვევენ და სახელმწიფოებრივი აღზრდის გაკვეთილებს არ უკითხავენ. მე ხალხთან მიუხედავად იმისა, რომ საბოდიშო არაფერი არ მაქვს, მაინც ბოდიშს ვუხდი, იმიტომ რომ ზოგადად სტრუქტურას ვეხები. აი ესეთი რაღაცა არის. ჩვენ ფაქტიურად თვალებში შეგვაფურთხეს ეკრანიდან, მიაფურთხეს საქართველოს შეიარაღებულ ძალებს, მიაფურთხეს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს, მიაფურთხეს საქართველოს საპატრიარქოს და ტაში დაუკრეს რა კარგია ნოდარ მელაძე. მხოლოდ ნოდარ მელაძე ამის პიდარასტ მორდას რო შეხედავ რა, ეს დედამუტყნული რა, ნაცისტი. ეს ყოფილა თურმე კაი ბიჭი და დანარჩენი იგენი ყველა სადაც იყო იქ 22 წელიწადი, იგენი ყველა ყელეები ყოფილან, ყველა ცუდები ყოფილან, მართველობა პროჭი ყოფილა, კრიმინალების დაქვემდებარება ყოფილა, რომ არა აქვთ იმხელა პატრიოტიზმი, რომ აი როგორც ირაკლი შაიშმელაშვილს აქვს. და მთელი უბედურება რა არის, იცით? მთელი უბედურება არის ის, ჩემო კარგებო, რომ ეს ყველაფერი არის სალომე ზურაბიშვილის მხრიდან წახალისებული. და თურმე რო ყოფილვარ შეხვედრაზე, მან ეს არ იცოდა, რომ ირაკლი შეიშმელაშვილი ესეთი დანაშაულის მატარებელი იყო. გაოცებული ვარ რა. პატარა კაცის ხმა არ ისმის. არა ვარ პატარა კაცი. ჩემი ხმა გაცილებით კარგად ისმის საქართველოში, ვიდრე სალომე ზურაბიშვილის და მისნაირების ხმა. ერთადერთი პრობლემა არის ჩემი, რომ ფიზიკურად იქ არა ვარ. არ შემიძლია მაგის საშუალებას არ მომცემენ. და ვარ იქ, სადაც ვარ. და კი, მადლობელი ვარ მე ამ სახელმწიფოს ამის გამო. რომ სრული დაცვა აქვს ჩემ შესახებ პოლიტიკური აღებული და ზუსტად მე ეს ქვეყანა მიტომ მიყვარს და მიტომ ვაფასებ, რომ აი ამ ჩემი სიტყვის თავისუფლებით მე ხალხს ვაწვდი სწორ ინფორმაციას. ეს არის სიმართლე. მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი. თან შენ შეგიძლიათ შეხვიდეთ ჩემ გვერდზე, გადახედოთ ვინ არის, როგორია, რანაირია, ვის რა უკეთებია ცხოვრების მანძილზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ნაძირლები შემთხვევითად კი არა, რა როგორ გითხრათ ეხლა რა, ძალიან მიჭირს რა ამ ყველაფრის გააზრება, მაგრამ ეს მოღალატეობრივი დაჯგუფება რა. ვისთან მეგობრობდა ეს შაიშმელაშვილი, იცით? ისეთ ნაბოზვართან მეგობრობდა, რომელმაც ომის დროს ქართულ ტანკებს ცეცხლი წაუკიდა და დაწვა. ოფიცერია ის ნაბიჯვარი, ყველამ კარგად იცის ყველაფერი. ყველამ კარგად იცის ყველაფერი. აი იმათზე ამოდიოდა მზე, ეს მოღალატეთა დაჯგუფება ერთად იყვნენ შეყრილი და ერთად სვამდნენ და ერთად ჭამდნენ ეს ნაბოზრები. მე მაგრად მიკვირს, რომ მთელი ეს წლები როგორ გავძელი, მიუხედავად იმისა, სამჯერ დამითხოვეს შეიარაღებული ძალები და სამჯერვე დამითხოვეს ერთადერთი მოტივით, მეთაურის ღირსების შეურაცხყოფა. თქვენი დედა თქვენ ღირსება სად გქონდათ? ჯარისკაცების და არმიის გამაუბედურებლებო. თქვენ რომ მართლა ღირსება გქონოდათ ბიჭო, თქვენ სამშობლოს სამსახურში იქნებოდით, თქვენ მოღალატეებო. თქვენ ახართ პროჭები, თქვენ ახართ ჯარისკაცების თვითმკვლელობამდე მიმყვანები. არ არის აქ ეგ მასალები? როგორ არ არის? სახელებით გვარებით. სახალხო დამცველი დღეს რო გამოდის ნინო ლომჯარია ყვირის და წივის, აი ამ ბავშვების წამების პირველი დამფარველი, ჯარისკაცების ბედი, სიცოცხლე. იცით რამდენია? იცით რამდენ ათეულ ჯარისკაცს აქ მიმოწერა გაკეთებული, რომლებიც საგანწესო მსვლელობის დროს თავის მოკლას ცდილობდნენ და უშედეგოდ? იცით რამხელა კრიმინალი აქვს ჩადენილი ქართული გენოფონდის წინაშე? სავალდებულო ჯარს რო ვიძახ, მე ყოველთვის თანახმა ვიქნები, რომ სავალდებულო ჯარმა იარსებოს, მაგრამ იმ დედებისიც მესმის, ვისაც აი ამ ნაბოზრების ხელში არ უნდოდათ ჩაეგდოთ თავიანთი შვილები. ჯარისკაცებს არ ასწავლიდნენ იარაღთან მოპყრობას. და უმრავლეს შემთხვევაში ხდებოდა დედოვშინას რო თავი დავანებოთ რა. იარაღი განწეში უვარდებოდათ და ერთმანეთს კლავდნენ. მე ზოგი აბრალებდა თავი ტყვია გაუვარდა, ასე გამოუვარდა, ისე გამოუვარდა. რამდენი მკვლელობა აქვთ იცი დაფარული ამ ნაბოზრებს? აგერ წერია მაგალითად რა მასალები ამაში არის, აგერ რა რამდენი მასალა გინდა პროკურატურისგან მიწოდებული. ამა და ამ სახელის, ამა და ამ გვარის ჯარისკაცმა, აი რომელსაც პერმანენტულად აყენებდნენ შეურაცხყოფას, ასე გიზამ, ისე გიზამ, ყრეს ჩაგიდებ პირში, ასე მოგტყნავ ტრაქში, გადაწყვიტა რომ თავი მოეკლა. ჩემი მეგობარი რო არ ყოფილიყო, აი დღეს ვინც აქ არის პოლიტიკური დევნილი რა, ჩემთან ერთად რა. აი ესე პირიდან გამოუღო ავტომატის ლულა. და მადლობა ღმერთს რომ ალბათ მეც ვიყავი იქ და მაგიტო არ გამწირა ღმერთმა. მე მადლობელი ვარ უფლის. არ დამიტოვებია არც ერთი რგოლი, სადაც მივწდი ამ სარეველას ყველგან ვთხარე რა. მაგრამ შედეგი და რეაგირება რა იყო იცით? მოვითხოვდი ამას, ამაზე რეაგირებას. კი დარეკავდნენ თქვენი დედა შევეცი გაანებეთ იმ ჯარისკაცებს, თავი თუ არ დედას მოგიტყნავთ, ეტყობდნენ სამი სისხლის სამართალში არ მიდიოდა არაფერი. ბიჭო, მე სურვილი კი არ მქონდა ვინმე ციხეში ჩამესვა. მე სურვილი მქონდა რომ სამაგალითო წესრიგი შექმნილიყო. მე რა უნდა ვილაპარაკო? მე შეიძლება ბევრი რაღაცის სურვილი მქონდა და ბევრი რაღაცა ვერ გავაკეთე ისე როგორც შემეძლო. მაგრამ მე ნამდვილად ვიცი, რომ მე ის გავაკეთე, რაც უნდა გამეკეთებია და მე ვერ გავაგრძელებდი ისეთ ჯარში სამსახურს, სადაც მეტრაკეობა ჩვეულებრივი მოვლენაა და სადაც ოფიცერი შეიძლება ბავშვს შარვალს ხდიდეს და დენის კამის იმიტაციას უკეთებდეს და წყალში აღრჩობდეს თავით და მდოქს აჭმევდეს, მდოქს ბულქში ჩადებულს, რო გული აერინოს. რა ვიცი მე შეიშმელაშვილის შვილები ადრე თუ გვიან ამ ვიდეოს მოусმენენ რა. და დაუსვამენ საკუთარ მამას იმ შეკითხვას, თუ რატო ყავთ ამნაირი ძაღლნაკი მამა. და დაწყევლიან საკუთარ ჯიშს და ფესვებს. და შეცდებიან, რომ ახალ ადამიანებად ტრანსფორმირდნენ. მე არ ვიცი იუდაიზმში როგორაა, მაგრამ ქრისტიანული რელიგიის მიხედვით შვილს მამის ცოდვები არ მოეკითხება. ძველი აღთქმის თანახმად კი ხდებოდა რა. მაგრამ ქრისტემ ყველაფერი გაწმინდა. და იმ ქრისტეს ურტყამს წიხრს ეს ნაძირალა იუდა. ეგრე არ არის. ამ ვიდეოსაც ამიტომ ვწერ, ჩემო კარგებო, რომ ვიღაცას თანამედროვე იუდა არ მიგაჩნდეთ გმირად და ქრისტე გადამრჩენელად ჩვენი ქვეყნის. ახლა რაც შეეხება მინდა მივმართო, მინდა აქედან გასაგონად მივმართო ყველა ძალოვანი უწყების თანამშრომელს რა. მინდა გითხრათ ყველას, ვისაც აი ესეთი რებუსით გეუბნებათ ზურაბიშვილი, რომ და ინგა გრიგოლია და ეს ნოდარ მეტრაკე. აი თქვენ რო წამოხვალთ გარეთ, ისე არ იქნება აქეთ ვიღაცა არის, აი თქვენ სიტყვას თუ გამოვიყენებთ ჩვენ, თქვენ პატრონი გეყოლებათ და ამითი სისტემა დაიშლება. ეს არის ძალიან დიდი ტყვეილი. რატო? იმიტომ რომ ვერც ერთი თქვენგანი ისეთ კლასიკურ მოღალატედ ვერ გამოდგება, როგორც ირაკლი შეიშმელაშვილი. ძალიან მარტივად გეტყვით ამათ რა. და მერე მეორე რა. თქვენნაირ ადამიანებს, ვინც დაბალი რგოლის ადამიანები, რომლებსაც აქვთ ვალები ბანკებში და მთელი უბედურება, ხო? იმ იგენით არასოდეს არ წყდება ქვეყანაში რა იქნება და რა მოხდება და ასე შემდეგ. უთქვენოთაც ყველაფერი გადაწყდება და პოლიტიკაში არ გაერიოთ. მაგრამ გეუბნებით ამას, იმას არ ნიშნავს, გეუბნებოდეთ, რომ სისტემის უკანონო მსახურებად იქცეთ და საკუთარ სისხლს და საკუთარ ხორცს სული და გული ამოაძოთ და ურტყათ. მიუხედავად იმისა, ეთანხმებით თუ არ ეთანხმებით მათ. ამის ჩადენა არის დანაშაული. არსებობს სისხლის სამართალი, რომელიც თქვენ უნდა გქონდეთ შესწავლილი. ეს არის თქვენი ვალდებულება და არა სილამაზის ესთეტიური ფაქტორი. შეიძლება იმ მოქალაქეს, რომელიც თქვენ გესურით, თუნდაც ტყვიას, გესმით? თუნდაც ტყვიას. მოლოტოვის კოქტეილს და რეზინის რაღაცა სირობს არ ვლაპარაკობ. თქვენ უფლება არა გაქვთ მოექცეთ ისე, რომ დაარღვიოთ თქვენი საქციელით სისხლის სამართლის, თუნდაც აუცილებელი მოგერიებით მოკლათ ვიღაცა იქ რა. თქვენ ამის უფლება არა გაქვთ. თქვენ უნდა დარჩეთ ჰუმანური მოწოდების საფუძველზე. თქვენ უნდა დაიცვათ არა თქვენი ინტერესები, არამედ სახელმწიფოს უსაფრთხოება. და თქვენ ფიცი გაქვთ მიცემული, რომ თქვენი სიცოცხლეც დააყენოთ მაღლა, თქვენ სიცოცხლეზე მაღლა დააყენოთ სახელმწიფო უსაფრთხოება. და სახელმწიფოს კონსტიტუცია მოიცავს იმას, რომ თქვენ უნდა ემსახუროთ იმ მოქალაქეს, რომელსაც შეიძლება რაღაცა არ მოწონს. აი ესეთი ფაქტორებია. ამას ქვია, ამას რასაც მე ვლაპარაკობ, სახელმწიფოებრივი აღზრდა. ამას ქვია, ეს არის საბრძოლო მომზადების საგანი. და თქვენ ეს უნდა გეკითხებოდეთ. და ამაში ნიშანი უნდა გეწერებოდეთ ყველას. და ეს რო არ კეთდება, ეს არის უბედურება. ჯარისკაცს, პოლიციელს იარაღს ხელში და თუნდაც იმ რეზინის ხელკეტს მის მერე აძლევენ და მის მერე არის ის სრულქმნილი პერსონა, როდესაც მას შეგნებული აქვს მისი მოვალეობები და სახელმწიფოებრივ აღზრდაში, ანუ საბრძოლო მომზადების საგანში, მას აქვს მაღალი შეფასება. აი ასეთ ადამიანს, აი ასეთ ჯარისკაცს სახელმწიფო უკვე ენდობა. მაგრამ ისეთ ადამიანს, ისეთ ჯარისკაცს, რომელმაც არ იცის რა არის სახელმწიფო, არ იცის მისი ვალდებულებები რა არის და ხელში უვარდება იარაღი, ის ხდება მკვლელი, ხდება ზონდერი, ხდება მწამებელი. აი ესეთი ჯარისკაცი, ესეთი პოლიციელი არის საშიში. აი ამას გელაპარაკებით მე. ამიტომ აქ მე ამაზე საუბარი, იმიტომ ეს ხელისუფლება ადრე თქვენ დამთავრდება. მოვა შემდეგი. და დაიწყება ახალი წმენდა. არანაირი კოალიციური მთავრობები ესენი ისინი, ეს სიაფანტობა არის რა. მაგრამ ხალხი შეძლებს ადრე თუ გვიან დაძლიოს ეს ყველაფერი. და კიდე საქართველო პატარა სახელმწიფოა. მნიშვნელობა არა აქვს თქვენ განმასხვავებელ ნიშანს გაიკეთებთ არ გაიკეთებთ, სისულელეა ეს. საქართველოში ყველამ ყველაფერი კარგად იცის. პოლიციაში კი არა, მეზობელი მეზობელს უშვებს, ისეთი გაბოზებულია სისტემა. და იქ სადაც თქვენ დგახართ საბოზეთის აუზში, თქვენ ეს მართლა პოლიცია კი მგონიათ. უკაცრავად, მაგრამ მორალდაკარგული ტბა არის. თუნდაც რატო იცით? აი თქვენი მაგალითიდან აიღეთ რა მომსახურეები ვინც ახართ. როდესაც თქვენ დაგიდგებათ ის დრო, რომ სახელმწიფომ თქვენთან მიმართებაში უნდა ყველაზე მცირე გაიღოს ის, რაც გასაღებია, აღმოაჩენთ, რომ თქვენ სახელმწიფოსთვის კი არა, ტუალეტისთვის გიმსახურიათ. იმიტომ რომ თქვენ იქ არავის არ გაახსენდებით. შეიძლება ომში წაგიყვანონ, მაგრამ ვეტერანის სტატუსი არ მოგცენ. და თქვენ მაშინ შეხედავთ ამ ყველაფერს. ახლა ვისაც ესმის, ვისაც გავლილი აქვს, კარგული გამოცდილება აქვს, იმას მშვენივრად ხვდება მე რასაც ველაპარაკები რა. ამიტომ შეინარჩუნეთ ის ოქროს ზოლი, არ გახდეთ პოლიტიზირებულები. დაიღუპებით ხალხო. შეიშმელაშვილის ნაბიჯი არ გაიმეოროთ, ეს არის ღალატის ნაბიჯი, ეს მარტო პოლიტიზირების ნაბიჯი არ არის. იმის იქეთ აღარაფერი არსებობს. იმის იქეთ არსებობს უსამშობლოობა. მე დარწმუნებული ვარ ერთ რაღაცაში რა. შეიშმელაშვილისნაირი პოლიციელები საქართველოს პოლიციას არ აყავს. ეს არის უნიკალური ნაბოზვარი. ამ ხელისუფლებას ვეტყვი რა. ვიცი რომ თვალს დახურჭავთ, მაგრამ ადრე თუ გვიან ჩამოსაღები იქნება იმ თაროდან შეიშმელაშვილის საქმე და ქართული ოცნების საქმე და ერთად იქნებით გასასამართლებლები. მარტო ასეთი სიტყვით, ეს შარლატანია, ყურადღება არ მივაქციოთ, თემა არა იწევა ამით, ესე არ არის. შეიშმელაშვილი არის კლასიკური მოღალატე ყორღანაშვილი. ყორღანაშვილს ქარაფიდან ხელი ქრეს და გადაფრინდაო რო არის ნათქვამი. აი ესე უსწორდებოდნენ ძველ საქართველოში ასეთ ნაბოზვრებს რა. არ უნდა დავკარგოთ ტრადიციები მოღალატეებთან მიმართებაში, როგორ მოვიქცეთ. არ უნდა დავკარგოთ. საქართველოში მუშაობს მოღალატეთა ჯგუფი. აი, თქვენ წარმოგიდგენიათ, როგორი მიდგომებია სახელმწიფო საიდუმლოებთან ერთად? ვინ გაავრცელა შემთხვევით ვეტერანების დოკუმენტები? ვინ გადასცა რუსეთის ფედერაციას? კობა კობალაძე რომ მოსულიყო თანამდებობაზე, კობა კობალაძე რომ მოსულიყო თანამდებობაზე, კობა კობალაძე, რომელიც თინა ხიდაშელის პარტიის უსაფრთხოების სამსახურშიც მუშაობდა რა. როგორი მორალისტ ტიპია, რომ შეკითხო ვაჟკაცია და ამ დროს მედრაგეების სულიერი ლიდერი საქართველოში პარტიის უსაფრთხოებაზე მუშაობდა. იქ გიორგი მოლოდინი შინაგან საქმეთა სამინისტროში ვინც იყო, ვინც ჩემზე ეს გაავრცელა რა. აქ რა წერია იცით? სად რა საყვედური მაქვს მიღებული ამგენის დედის ტყვიისთვის. ამის დადება ონლაინ სივრცეში ესაა სისხლის სამართლის დანაშაული. კობა კობალაძე თანამდებობაზე რომ მოსულიყო და გაეგდო შიხიაშვილი ვეტერანთა სამსახურის უფროსად. გამოატანია ამ ნაბოზვარს გიორგი მოლოდინს აი ესეთი დოკუმენტები და შეიშმელაშვილს და გაავრცელებია. ანალოგიური მოხდა აქაც. აქ მეტი კი არაფერი არ მომხდარა. ზუსტად ეგეთი. და უშიშროებამ არაფერი არ იცის. ჯერ როგორ ბიჭო, ყველა კი დემოკრატია აქვს, რო შეეკითხო ქვეყანაში და ყველაფერი, მაგრამ რო შეხედო ვიღაცა ჩვეულებრივ რიგითი ადმინისტრაციული სამსახურის მოხელის სექს ჩაწერენ ვიღაც მეზობელთან თუ არ ხო მამოზნად ვიღაცა მღვდელის მინეთს გააკეთებენ კიდე მანქანაში ჩაწერენ ეს დიდი პლანი. შენი ყოფილი თანამშრომელი რომ მიდის და ღალატის აქტს აკეთებს რა. მთავარ მოღალატეობრივ აქტს შენ ამის შესახებ ინფორმაცია არა გაქვს? და ასეთ ადამიანს როგორ უშვებ ქვეყნიდან? მე რო ესეთი რაღაცა მეთქვა, 9ჯერ გამიკეთებდნენ დეპორტაციას აქედან. და 9ჯერ შეეცდებოდნენ. შეეცდება რა, ეცადნენ, აქაც ბევრი ეცადეს ჩემს წინააღმდეგოდ, მაგრამ როგორ შეიძლება ბიჭო ესეთი მოღალატე შენ ქვეყნის გარეთ გააცილო და დღემდე ინარჩუნებდე დუმილს ამხელა უწყება, რომ მის განცხადებებზე რა ხდება? ამ პროკურატურა რატო დუმს? იცით რა ხდება? ყველაფერს პოლიტიკურად უყურებენ ბიჭები. აი ირაკლი შეიშმელაშვილის აწეულ თემაზე პადაჩას ხო არ ჩაარტყევთ? სისულელე ხალხო. სისულელე ხალხო. ნებისმიერი თავმოყვარე სახელმწიფო გააკეთებდა რეაქციას. ნებისმიერი თავმოყვარე სახელმწიფო შარლატანია, შარლატანია. ის ინფორმჭორბიურო რო დადგებოდა ქუთაისში იმაზე, რა ქვია, პადიეზების ქვევით, აი ისე ამბობს ისა პრემიერ-მინისტრი, ეს ნაბოზვარი, ეს შარლატანია, შარლატანი კი არ არის. თქვენი ხელის ბიჭია, თქვენ კრიმინალებო. აი ეს არის. არ ვიცი, მე ერთი რაღაცა ვიცი, რომ გაკეთდა სახელმწიფო ღალატი, ამითი შესუსტდა საქართველოს უსაფრთხოება, მოწინააღმდეგე ქვეყნებს გადაეცა სახელმწიფო ინფორმაცია, სახელმწიფოში არსებული სადაზვერვო ინსტრუმენტების შესახებ. გადაეცა ინფორმაცია კონკრეტული სასაზღვრო ზოლზე მოქმედებების მიხედვით და აი კაცარავას აქებს იმიდან, რა ქვია, ეს ამის დებილი დედა შევეცი, ამის პირფერი უნიჭო ლაქია ორია დედა მოვტან. უგაცრავად.. კაცარავას აქებს, რომ თურმეო ჩვენო ინფორმაცია არ ქონდაო შინაგან საქმეთა სამინისტროს დასუსტები ყოფილან შინაგან საქმეთა სამინისტროში თურმე ტიპები. და კაცარავას თურმე Facebook-ს უყურებდნენ და იქედან ღებულობს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო თურმე რა ხდება აბა ქვეყანაზე საზღვარზე რუსი ხო არ შემოვიდა. ამ გენის დედა შევეცი. პადაჩა უკეთა რა, დაამხვეთ სახელმწიფო და ეს ნაბოზრები აი ამ ეგრეთ წოდებული ინტერვიუთი ცდილობენ ეგზალტირებას მასის და მერე დაგიფასებთ რა, ჩამოგიყვანთ მაღალთანავდეობის პირი იქნები, შენ გმირი ხარ. всё, რაც შეიშმელაშვილი წავიდა, არავინ არ განლახულა საქართველოში. გააკეთა ღალატის ფაქტი, წავიდა. დიდი ალბათობით უცხო ქვეყნის სპეცსამსახური გადაუხდის ახლა კიდე ფულს, სადაც არის, ან დაპირდება გაყვანას ან რაღაცა. აი ესე ხდება ეს ყველაფერი რა. მე არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ყველას აინტერესებს საქართველოს რა პოტენციალი აქვს სამხედრო და საიდან აქვს ეს ყველაფერი. ამერიკელებმა თუ მოგცეს ეს ტექნიკა, ხო? რატო უნდა გამოხვიდე და მოუყვე რუსს, რატო უნდა გამოხვიდე და მოუყვე თურქს, რატო უნდა გამოხვიდე და მოუყვე აზერბაიჯანელს ან სომეხს? დიდი პატივისცემით ყველას მიმართ, მაგრამ მაინც თვითონ გიყვებიან რა აქვთ? როგორ გაკვირდებიან? თქვენ ახლა მართლა გონიათ, რომ აზერბაიჯანის თავდაცვის სამინისტრო საქართველოს საჰაერო სივრცეებს არ აკვირდება? თქვენ მართლა გონიათ ეს? ბიჭო, მე კაცი რომელიც დამსახურები ვარ ამ კუთხით გეუბნებით, რომ გვაკვირდება კიდევაც, რადიო გადაჭერებსაც ახორციელებს, გვისმენს კიდევაც. აი ეს არის. შენ ხო არ გეუბნებიან ამის შესახებ? შენ რატო გეუბნები ამას პირდაპირ ეთერში? პროკურორი რატო არ აძლევს ამას სისხლის სამართლის ფორმულირებას? ეს ხო ღალატია ამის ლაპარაკი. მე არ გავჩერდები, მე ამას ძალიან ბევრჯერ ვილაპარაკებ. მანამდე ვილაპარაკებ ამას, სანამ თქვენი პასუხისმგებლობა არ დადგება. რა დრო იხელთ, ა გამიგე? დრო იხელთ. არც არაფერი არ იქნება. ბიძინა ივანიშვილი შაიშმელაშვილის ნაირ ნაბოზრებს 500 ჩაისვამს მუცელში. ხო და ინგა გრიგოლიებსაც და იმ ნოდარ მეტრაკეებსაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბიძინა ივანიშვილს ელის თავისი მოსაწევი, კიდე ერთხელ ვიტყვი, მაგაზე გაცილებით მდიდარ ადამიანებს მოეტყნათ დედა და მოეტყნათ დედა კი არა, კადაბი ტრაქში მოტყნეს ისე მოკლეს ბოლოში. ცნობისთვის რა. როგორ დაამთავრა კადაბმა სიცოცხლე და რაც ჩემი ფეხები ფული აქვს ივანიშვილს კადაბთან შედარებით. ასე ამთავრებენ დიქტატორები ბოლოს. კრაკში მოტყნეს და ისე მოკლეს. და ანალოგიური განაჩენის გამოტანა მიდის მაგამდე, მაგრამ უნდა იცოდე რა, ვინ ვისზე ძლიერია ამ ყველაფერში. და ეს რა თქმა უნდა ივანიშვილი რომ ნაბოზვარია ქართულ ოცნებას ან ნაციონალური მოძრაობის ქვე ეშელონებს იქ არ აპრავებს რა. აი ამის თქმა მინდა მე. და ჩვენ ძალიან მძიმე ბედი გველის. ჩვენ ქართველებს არა გვაქვს გათვითცნობიერებული საერთოდ რა არის სახელმწიფოებრივი აზროვნება. მე უნდა დავამთავრო ჩემი ლაივი, ჩემო კარგებო, ძალიან მინდა რომ გთხოვოთ ყველას, ვინც უყურებთ ამ ვიდეო ლაივს, გაიზიაროთ და გამოიწეროთ განსაკუთრებით ეს არხები. სურვილი მაქვს ამისი, რომ ეს გააკეთოთ, იმიტომ რომ მე პარალელურ რეჟიმში შევეცდები თქვენს ინფორმირებას სხვადასხვა სახის მტკიცებულებებით და ვიდეოებით. დეტალურად შევეცდები ამ ყველაფრის, იმიტომ რომ ეს არის რა. სხვა გზა მე უბრალოდ არ მაქვს რა. მე ერთ-ერთ გამოსავალს უყურებ ტოტალურ სოციალურ რევოლუციაში, ნაცების, ქოცების, ხაზარაძეების მიღმა და უყურებ საზოგადოების გამარჯვებას კიდე რა. თვითონ საზოგადოება უნდა დადგეს ფეხზე და აჯობოს ყველას და ყველაფერს. ქართველმა ხალხმა უნდა გააკეთოს ეს ყველაფერი. თავისი ნაციონალური ინტერესებით და არა ისე რა. ეგ დებილი წავა ერთი მოღალატე და უწიგნური მოვა მეორე. კითხვა არ იცოდა დღეს საზიზღრობელი ხდება რა საქართველოში, შეხედვაც კი არ მინდა წესიერად. იმედის უფლებას ვიტოვებ. ჩემნაირი კაცები ყოველთვის ცხოვრობენ იმედით. ღმერთმა ნუ მაცხოვროს ფუჭი ოცნებით. ან ქოცების ყალბი იმედით. მე ვცხოვრობ ჩვეულებრივ რიგითი ქართველი კაცის იმედით. და ნებისმიერ თქვენგანს უსურვებ არ დაკარგოს ეს იმედი. აი ამის თქმა მინდოდა მე რა. გისურვებთ წარმატებებს, გისურვებთ გაძლებას და მრავალ ახალ წლებზე მშვიდობა გქონოდეთ. უპირველესად არა ისეთი მშვიდობა ყალბი, როგორიცაც ქართული ოცნება გეძახით. სულიერი მშვიდობა და სახელმწიფოებრივი მშვიდობა ყოფილიყოს თქვენი თამდები ჩემო კარგებო რა. რაც უფრო ნაკლები მოღალატე გვეყოლება ერში, ვიქნებით მით უფრო ძლიერები..